მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ სადახლოში 150 ბავშვზე გათვლილი საბავშვო ბაგა-ბაღის მშენებლობა დასრულდა. ოთახები ევრორემონტის შესაბამისად გარემონტდა. ეზოში მოსასვენებელი ადგილი და მინი ატრაქციონები გაკეთდა. როგორც მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველმა მოადგილემ ზაურ ტაბადაძემ განაცხადა, ბაგა-ბაღი უმოკლეს ვადებში შესაბამისი სათანადო ინვენტარით აღიჭურვება, რის შემდეგაც საბავშვო ბაგა-ბაღი გაიხსნება. აღნიშნული ბაღის მშენებლობისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 625.900 ლარი დაიხარჯა. Шашан დაიწყო და უკვე დასრულდა 150 ბავშვზე გათვლილი საბავშვო ბაგა-ბაღის მშენებლობა. ეს სადახლოს მოსახლეობისთვის ძალიან კარგი იქნება, რადგან წლებია ამ სოფელში არ არის საბავშვო ბაღი. მალე ინვენტარით აღიჭურვება, რის შემდეგაც გაიხსნება. დიდი მადლობა ჩვენს ხელისუფლებას, რომ იზრუნა ჩვენი შვილების მომავალზე და ეს საბავშვო ბაგა-ბაღი აგუშენა. სოფელ სადახლოში ადგილობრივი ბიუჯეტით გამოყოფილი იყო 625.900 ლარი და აშენდა საბავშვო ბაგა-ბაღი, რომელიც იყო გათვლილი 150 აღსაზრდელზე. აღნიშნული სამუშოები დასრულდა მიმდინარე წელს, სამუშოებს ასრულებდა შპს პარმახი. სოფელ სადახლოშივე მიმდინარეობს ომში დაღუპული გმირების მემორიალის რეაბილიტაცია. სკვერში დაიგება ახალი დეკორატიული ფილები, მოეწყობა ბორდიულები და გაკეთდება ახალი კიბეები. აღნიშნული სამუშაობისთვის თანხა 87.000 ლარი ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიყო. ეს მემორიალი ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო. ამჟამად ვალაგებთ დეკორატიულ ფილებს. გაკეთდება სკამები და მთლიანად კეთილმოეწყობა მემორიალი. ამჟამად მიმდინარეობს ომში დაღუპული გმირების სახელობის მემორიალის რეაბილიტაცია, რაც თვალისწინებს სკვერში ახალი დეკორატიული ფილების მოწყობას, ბორდიურების მოწყობას, ასევე მოეწყობა კიბი, ბაზალტის ფილის კიბეები. აღნიშნული სამუშაოებს აწარმოებს შპს ანტურაჟი. დასრულდა სადგურ სადახლოსთან მისასვლელი გზის რეაბილიტაცია, რისთვისაც ადგილობრივი ბიუჯეტიდან 83.400 ლარი დაიხარჯა. სამუშაოები შპს დალა 73-მა შეასრულა. ამ გზაზე ადრე გავლა შეუძლებელი იყო. დაიგო ბეტონის გზა. დარჩენილია გარკვეული მონაკვეთი, რაც ახლო მომავალში გაკეთდება. სანამ ამ გზას დააგებდნენ, წვიმის მის დროს ისეთი ტალახი იყო, რომ ვერ მოძრაობდით. ეხლა კარგი გზა გაგვიკეთეს. დიდი მადლობა, ვინც გააკეთა. სამუშაოები შეასრულა შპს დალა 73-მა. წელს დაიგო გზის პირველი მონაკვეთი, რაც თვალისწინებს 5 მეტრის სიგანის და 320 მეტრის სიგრძის გზის ბეტონის დაგებას. მომავალ წელს დაგეგმილია მეორე ეტაპის გაგრძელება, რაც ითვალისწინებს 1 კილომეტრის ხის დაგებას. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ შულავერში სოფლის განვითარების პროგრამის ფარგლებში მინი სტადიონის მშენებლობა მიმდინარეობს. დაიგება ბეტონი და მოეწყობა ხელოვნური საფარი, რისთვისაც სოფლის განვითარების პროგრამით 28.900 ლარი დაიხარჯება. კარგია, რომ სტადიონი კეთდება, ახალგაზრდები ითამაშებენ, სპორტით დაკავდებიან, სოფელიც გალამაზდება. დღეს მარნეულის ჩაის სახლში მარნეულელ ახალგაზრდებთან გამართა